მოგესალმებით. დავიწყოთ ვაქცინების თემით, რომელიც რამდენიმე დღეა პოლიტიკურ ჭრილშიც კი გადავიდა. რეალურად რა ვიცით ეს ვაქცინების შემოდის თუ არ შემოდის და ეს დაგვიანება რამდენად გვაზარდა? კი ბატონო, პირველ რიგში ალბათ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ ვაქცინებთან დაკავშირებით. დღეისათვის სოფლიოში 11 ვაქცინა გამოიყენება. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, 86 ქვეყანაში. 11 ვაქცინა წარმოებულია რამდენიმე ქვეყნის მიერ, სულ რამდენიმე ქვეყანა არის ამ მხრივ გამორჩეული. 3 ვაქცინა არის ჩინეთიდან, 3 ვაქცინა არის წარმოებული რუსეთში, 3 ვაქცინა არის წარმოებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ქვეყნებთან ერთად, 1 ვაქცინა არის დიდი ბრიტანეთის და 1 ინდური წარმოების. ასე რომ ვაქცინების არჩევანი პრაქტიკულად გაიზარდა, ბევრად უფრო მეტია. 11 ვაქცინა გამოიმეორებ, რომელსაც უკვე იყენებენ მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში. გარდა ამისა, არის კიდევ 20 ვაქცინა, რომელიც კლინიკური კვლევების მესამე ფაზაში არის დღევანდელი მდგომარეობით. აქედან გამომდინარე, ალბათობა იმისი, რომ 11 ვაქცინას კიდევ დაემატოს, ძალიან დიდია. შესაბამისად, უახლესი თვეების განმავლობაში ალბათ ვაქცინების არჩევანი იქნება ძალიან დიდი. ის რაც შეეხება კონკრეტულად იმ ვაქცინებს, რომელსაც ჩვენ საქართველოში ველოდებოდით და რომელიც მართლაც სამწუხაროდ გახდა ასე პოლიტიკური დაპირისპირებისა და განშის საგანი, აქ ჩვენ განსაკუთრებით ხაზი უნდა გავუსვათ ორ გარემოებას. პირველი, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ვაქცინების რაოდენობა და მეორე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ვაქცინაციის პროცესის დროზე დაწყება. მაგრამ პროცესის დროზე დაწყებას დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე უბრალოდ ფსიქოლოგიური ხასიათი აქვს, ვინაიდან მოგეხსენებათ პირველი განაცხადი, რომელიც გაკეთდა ვაქცინებთან დაკავშირებით, ეხებოდა ფაიზერის ვაქცინის სულ 29500 ეგზემპლარს, რაც საკმარისი იყო, ორჯერადია ეს ვაქცინა და შესაბამისად საკმარისი იყო 14000 ცოტა მეტი ექიმის აცრისათვის. ის, რაზეც ეხლა უფრო მეტად ვსაუბრობთ, ეს არის AstraZeneca-ს, ოქსფორდის AstraZeneca-ს ვაქცინები. აქ საუბარია მეტი რაოდენობის ვაქცინაზე, 150000 ვაქცინაზე, რაც თქმა უნდა ძალიან კარგია, ვინაიდან გავიმეორებ, ვაქცინაციის პროცესის დაწყება ერთია, მაგრამ აი ამ პროცესის გაგრძელება უწყვეტად და რაც შეიძლება მეტი რაოდენობის მოსახლეობის მოცვა, პირველ რიგში ესახება რისკის ჯგუფებს და პრიორიტეტებს, რაც ექიმებით არის განსაზღვრული, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია. ამიტომ ფიქრობთ, რომ აქ ერთი და ორი კვირის დაგვიანება იმდენად ქვეყნისთვის და ზოგადად სიტუაციისთვის დამამძიმებელი არ იქნება, უფრო მეტად სერიოზულია, გვექნება თუ არა შესაძლებლობა ვაქცინაციის კამპანიის დაწყების შემდეგ მაქსიმალურად მეტი რაოდენობის მოსახლეობა მოიცვათ. ეს არის სწორედ მთავარი პრობლემა. არა ისო თქვა, შეგვიძლია მინიმალური რაოდენობის ვაქცინები, თქვა, ერთი და ორი კვირის განმავლობაში ეს პროცესი დაიწყოთ. უფრო მეტად მნიშვნელოვანია მეტი რაოდენობის მოსახლეობის მოცვა. მოგეხსენებათ, ვაქცინაციის ეროვნული პროგრამის შესაბამისად წლის ბოლოსთვის განსაზღვრულია 60%-ის მოსახლეობის, ქვეყნის მოსახლეობის 60%-ის მოცვა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დღეისათვის 250 მილიონამდე ვაქცინა არის გაკეთებული, რაც საერთო ჯამში 60 მილიონამდე ადამიანს შეადგენს, სადაც მთლიანად არის ჩატარებული დასრულებული ვაქცინაციის პროცესი. 0.94%-ია მსოფლიოს მოსახლეობის რაოდენობა, სადაც ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს. ასე რომ აქ დრამატული და კატასტროფული არაფერი არ ხდება. ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ შევძლოთ უწყვეტად მომარაგება ვაქცინების ქვეყნის და ყოველთვიურად გავზარდოთ რაოდენობა ქვეყანაში შემოსული ვაქცინების. მაინც მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ აი ამ ვაქცინების დიდი რაოდენობა მესამე ფაზაში მყოფი კომპანიების დიდი რაოდენობა ასევე ძალიან დამაიმედებელია და ფიქრობთ, რომ ამოცანის მიღწევა შესაძლებელია, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ქვეყანაში ამისი მზაობა არის, ის სამეცნიერო დაწესებულებები, სადაც უნდა ჩატარდეს ვაქცინაცია, განსაზღვრულია, არსებობს ტრენირებული პერსონალი, არსებობს სახელმძღვანელო, არსებობს ანაფილაქსიური შოკის, შესაძლო ანაფილაქსიური შოკის მართვის პროტოკოლი, ასე რომ თეორიულად ქვეყანა ამისათვის მზად არის. ალბათ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენ ვაქცინაციის პროცესს დავიწყებთ მარტის თვეში და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ ყოველთვიურად ამ ვაქცინების რაოდენობა იქნება მზადე და ჩვენ მოახერხებთ არა მხოლოდ სამედიცინო პერსონალის ვაქცინაციას პირველ ეტაპზე, არამედ უკვე ჩავრთავთ მოსახლეობის იმ ჯგუფს, რომელსაც მათი კრიტერიუმების მიხედვით ეკუთვნით ვაქცინაცია. თქვენ როგორც აღნიშნეთ, დღესაც არსებობს ვაქცინების არჩევანი. დიახ. და 20, კიდე 20 სახეობა კიდე შემოიჭრა.
Tia. Ак ჩვენ ერთი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, დღევანდელი საქართველოს კანონმდებლობა საშუალებას აძლევს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს შემოიტანოს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ნებადართული, ეგრეთ წოდებული პრეკვალიფიცირებული ვაქცინები და ეს ვაქცინები შესაძლებელია ასევე მათი შემოტანა როგორც ევროკავშირში და აი ამ ევროკავშირთან გათანაბრებული დონის ქვეყნებში იწარმოება. აი ამ 11 ვაქცინიდან 2 არის მხოლოდ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ პრეკვალიფიცირებული, ეს არის Pfizer-ის და ეს არის AstraZeneca-ს ოქსფორდის ვაქცინა. ამიტომ ორივე ვაქცინა, რომელზეც საუბარია, მათ აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ნებართვა. AstraZeneca-ს ვაქცინა დღეისათვის მსოფლიოში ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე გამოიყენება და 24 ქვეყანა ნებადართულია, 24 ქვეყანაში AstraZeneca-ს ვაქცინა გამოყენებისთვის მზადდება ორ ქარხანაში, ერთი არის ინდური, ინდოეთი და მეორე არის კორეული ქარხანა, სწორედ ეს ორი ქარხანა არის ამ ვაქცინის მწარმოებელი. შესაბამისად ამ ვაქცინას აქვს ნებართვა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციისაგან. ის არის ეფექტური და ერთი განსხვავება რაც ამ ვაქცინას აქვს სხვა ვაქცინებთან შედარებით არის ის, რომ ეს ვაქცინა იძლევა შესაძლებლობას არამხოლოდ ინფიცირებული პერსონალების პირების რაოდენობა შეამცირდეს, არამედ ეს ვაქცინა არის ჯერჯერობით ერთადერთი აი ამ 11 ვაქცინიდან, რომელსაც ვირუსის გადაცემის რისკის შემცირება შეუძლია. ეს განმასხვავებელი ამ ვაქცინისა, გარდა იმისა, კიდევ ერთი ლოჯისტიკურად მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ეს არის ვაქცინა, რომელიც შესაძლებელია შევინახოთ მაცივარში, არასპეციალიზებულ მაცივარში, რომელსაც მინუს 60-ია ტემპერატურა, არამედ იმ მაცივარში, რომელსაც საქართველო იყენებს ვაქცინაციის პროცესისთვის და აქაც ისევე როგორც Pfizer-ის შემთხვევაში ორჯერადი ვაქცინაცია არის აუცილებელი საბოლოო შედეგის მისაღწევად. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ როდესაც ნოემბრის თვეში გქონდა შეხვედრა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის იმ ჯგუფთან, რომელიც ჯანმოს ქვეყნებში განსაზღვრავს ვაქცინაციის დაწყების ვადებს, ნოემბერში ხაზგასმა აღნიშნა, ჩვენ ნოემბერში საქართველოსთვის განსაზღვრული იყო ვაქცინაციის დაწყება მეორე კვარტალში, ნოემბრის თვეში. შესაბამისად, ჩვენ წინასწარ ვიცოდით, რომ ეს ვაქცინა უნდა შემოსულიყო მეორე კვარტალში. ის, რასაც დღეს ახლა ქვეყანა ახერხებს და მარტში ამ ვაქცინის შემოტანა, ეს არის გარკვეულად იმ გეგმის წინ გასწრება, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას ჰქონდა განსაზღვრული ქვეყნისათვის. ამიტომ დიახ, ველოდები და უფრო მეტიც, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ის რაოდენობა ვაქცინების, რომელიც უნდა შემოვიდეს ქვეყანაში, განსაზღვრული რაოდენობა 150,000-ი, გაცილებით უფრო კარგი იქნება სასტარტოდ, ვიდრე ის რაოდენობა, რომელიც უნდა შემოგვეტანა Pfizer-ის შემთხვევაში. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ დაგვემატება Pfizer-ის ვაქცინა. სულ რამდენიმე დღის წინ ამერიკის FDA-მ ნებართვა გასცა Johnson-ისა და Johnson-ის ვაქცინაზე, სრულიად განსხვავებული ვაქცინა, იმიტომ რომ მას სჭირდება მხოლოდ ერთჯერადი ვაქცინაცია. ასე რომ მართლა მინდა გავიმეორო, თუ ჩვენ ახლა არ ფიქრობთ, რომ ჩინური და რუსული ვაქცინები შემოვიტანოთ და ეს ჩვენი კანონმდებლობით არ არის დაშვებული, იმიტომ რომ ვაქცინებს არა აქვთ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ნებართვა, იმ ვაქცინების ჩამონათვალი, რომელზეც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გასცემს ნებართვას და თანხმობას, აუცილებლად გაიზრდება მომდენო კვირეების განმავლობაში. ამიტომ არჩევანი უფრო მეტი იქნება, რაც მისცემს ქვეყანას შესაძლებლობას უფრო მეტი რაოდენობის ადამიანი აცრას და იმ 60%-ს მიუახლოვდეს წლის ბოლოსათვის. მე არ მგონია, რომ ის რაოდენობის ვაქცინები, რომელსაც ჩვენ ველოდებოდით, იყო რაიმე გადამწყვეტი შეზღუდვების მოხსნის ან არ მოხსნის საკითხში. ვერანაირად ვერ შექმნის 20,000 აცრილი სამედიცინო პერსონალი ქვეყანაში ამინც და ვერ გასაზღვრავს კიდე 30,000 ადამიანის შეზღუდვები მოიხსნას თუ არ მოიხსნას. ის რაც აუცილებლად უნდა გაკეთდეს, არ უნდა დაუშვათ ის შეცდომა, რაც იყო სამხრეთში დაშვებული, როდესაც ჩვენ აი ამ შეზღუდვების შემსუბუქების პარალელურად არ გავამკაცრეთ ზედამხედველობა თუნდაც ნიღბის დარებაზე, თუნდაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში განთავსების წესების დაცვაზე და ასე შემდეგ. ასე რომ ის რაც ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ,
არც ის უნდა გავითვალოს, არ დაგვავიწყდეს, რომ შესაძლებლობა, რომ მუტირებული შტაბები ქვეყანაში შემოვიდეს, არის. ეს ჯერჯერობით ძალიან ცოტაა და ეს, რა თქმა უნდა, არ არის გადამწყვეტი დღევანდელ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაში, მაგრამ ამის ალბათობა ყოველთვის არსებობს. კორონავირუსის უნარი მუდმივად განიცადოს მუტაცია, მუტაცია ყველა დღემდე არსებული მიდის უფრო მეტი გადამდებლობის თვალსაზრისით. ამის რისკი, რა თქმა უნდა, არსებობს. ამიტომ შეზღუდვების შემცირების, შეზღუდვების მოხსნისა და ესეთი სიტუაციის უფრო მეტად თავისუფალი ქცევისაკენ რეკომენდაციების პარალელურად აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული მეორე მხარე. ალბათ ახლა უფრო მეტად აქვს ფასი კონტროლს, უფრო მეტად აქვს ფასი ნიღბის დარების, განსაკუთრებით ნიღბის დარებაზე მაქვს აქცენტი, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ეფექტური ვაქცინაზე მეტად ეფექტური დღეისათვის ქვეყანაში არის ნიღბის დარების წესების დაცვა. შეზღუდვების შემსუბუქებას მხარს უჭერ იმ ფონზე, რომ ეს იქნება აი ამ კონტროლის მექანიზმების გამკაცრების და მონიტორინგის გამკაცრების პარალელურად. აუცილებლად არ შეიძლება ეს პროცესი გაგრძელდეს დაუსრულებლად. არ შეიძლება. არც ერთ ქვეყანას ამას არ აკეთებს. შემთხვევების გაზრდის უკან შეიძლება ედგეს მხოლოდ და მხოლოდ ერთ დღეისათვის არსებული რეკომენდაციების არ დაცვა. კორონავირუსის გავრცელებამ, კორონავირუსის პანდემიამ მკვეთრად შეამცირა სეზონური ვირუსების და პირველში ჩვენ ხედველობაში გვაქვს გრიპის ვირუსის გავრცელება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. მე ციფრები მინდა მოგიყვანოთ, რომელიც ძალიან კარგად ასახავს თუ რამდენად რადიკალურად არის შეცვლილი მდგომარეობა. იანვრის ბოლო ორი კვირის განმავლობაში მსოფლიოს 100-მდე ქვეყანაში ჩატარებული კვლევების შედეგად დაფიქსირებულია სულ 500 შემთხვევა გრიპის ვირუსის. 500 შემთხვევა. მაშინ როდესაც ჩარშან ამავე პერიოდში დაფიქსირებული იყო 50,000 შემთხვევა. სრულიად წარმოუდგენელი განსხვავება, მე არ ამგონი რომელიმე ექსპერტი ესეთი მკვეთრი შემცირების პროგნოზ გააკეთებდა, მაგრამ ფაქტია, რომ ესეა. საქართველოს მაგალითიც ასევე ძალიან თვალსაჩინოა, ჩვენ დღეს ნოემბრიდან დღემდე, მარტის პირველი რიცხვებამდე გვაქვს დაფიქსირებული ლაბორატორულად დადასტურებული გრიპის ორი შემთხვევა, B ტიპის გრიპის. მაშინ როდესაც ამავე პერიოდში კვირეების განმავლობაში ფიქსირდებოდა შარშან ანალოგიურ პერიოდში კვირეების განმავლობაში ფიქსირდებოდა 10-15 შემთხვევა დადასტურებული B გრიპის და უფრო მეტად B გრიპის და ასევე A გრიპის. იაშვილის მაგალითიც უნდა მოგიყვანოთ, ჩვენ სტატისტიკა შარშანდელი რო გადავამოწმეთ, ზუსტად ესეთი განსხვავება თვის განმავლობაში ათეულობით დადასტურებული შემთხვევა ქონდა A და B ტიპის გრიპის ვირუსის, დღეისათვის არც ერთი. ასე რომ დიახ, ამან რადიკალურად შეცვალა მდგომარეობა, რაც შეიძლება იყოს ძალიან კარგი გაკვეთილი იმისათვის, რომ კორონავირუსის პანდემიის დასრულების შემდეგ გრიპის ვირუსი არსად არ გაქრება, არც კორონავირუსი არსად არ გაქრება, ასე რომ ის ქცევის წესები, რომელიც ჩვენ იძულებით ავითვისეთ აი ამ პანდემიის პირობებში, ძალიან კარგად გამოგვადგება მომდენო სეზონების დროს გრიპის მაგვარი დაავადებებისა და კორონავირუსის შემთხვევების შემცირების თვალსაზრისით. ძალიან ეფექტური აღმოჩნდა ნიღბის დარება, ხელების ხშირად დაბანა, დისტანციის დაცვა გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების სიხშირის შემცირების თვალსაზრისითაც. ასე რომ გრიპის ვაქცინა გვაქვს, თუ გრიპის ვაქცინას დაუმატებთ აი ამ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის დღეისათვის არსებული წესების ზედმიწევნად დაცვას, ჩვენ დადგენ დიდი შესაძლებლობა გვექნება, რომ შევამციროთ გრიპით და რესპირაციული ვირუსები ზოგადად გამოწვეული ავადობას და ლეტალობას ქვეყანაში. ეს პროცესი შეიძლება გაფართოვდეს, შეიძლება მიეცეს და რა პერიოდზე? აუცილებლად პირველი თანხმობა იანვარში იყო გაცემული ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, შემდეგი თანხმობა თებერვლის ბოლოს, სავარაუდოდ მარტში კიდევ ერთი თანხმობა იქნება, ასე რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას უფრო მეტი დრო სჭირდება აი ამ პრეკვალიფიცირებისათვის, ასე რომ აუცილებლად გაიზრდება იმ ვაქცინების რაოდენობა, რომელზე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გასცევს თანხმობას. ასე რომ ეს პროცესი არის მუდმივი, ეს პროცესი არის, ჩვენ 20 ვაქცინაზე ვილაპარაკეთ, რომელიც მესამე ფაზაშია. დღეისათვის სადაც 200-მდე ვაქცინის სხვადასხვა ფაზაში არსებობს, 200-მდე ვაქცინა პირველ, მეორე და მესამე კლინიკური კვლევების ფაზაში. ასე რომ ეს პროცესი აუცილებლად წავა ვაქცინების არჩევანის გაფართოებისკენ.
მიხვდეთ იმისა, რომ დღევანდელი გათვლებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია თვლის, რომ 4 წელი დაჭირდება მსოფლიოს მოსახლეობაში, რომ შეიქმნას კოლექტიური პოპულაციური იმუნიტეტი ამ ტემპებით, მაგრამ ფიქრობ, რომ თუ ვაქცინების რაოდენობა უფრო მეტი იქნება, მაგრამ ძირითადი პრობლემა გახლავთ ის, რომ დღევანდელი სიმძლავრეები, რაც ვაქცინის მწარმოებელ ქარხნებს გააჩნიათ, არ არის საკმარისი იმისათვის, რომ დაკმაყოფილდეს მოთხოვნილება. არ არის საკმარისი, მაგრამ თუ შევლაპარაკოთ ახლა 11 ვაქცინის მწარმოების სიმძლავრეზე, თუ ამ ვაქცინების რაოდენობა, ვაქცინების მწარმოებელი კომპანიების რაოდენობა იქნება 20 და 30, მაშინ ადვილად წარმოსადგენია, რომ ეს პროგნოზი შეიძლება შეიცვალოს და გაცილებით უფრო ადრე მივიღოთ კოლექტიური იმუნიტეტი, პოპულაციური იმუნიტეტი, როგორც სოფლიოში, ისე საქართველოშიც.